место явления ангелов. Подтверждается ли, который она здесь строила? Вот здесь на этом, это верховный бог, Зора астрийцев, перцев, которые возглавляемые Хазроем или Хазром. Вот овечки. Я же вам говорил, что это поле пастуху. Вот овечки. Им 2000 лет. Точно. Сразу видно, что 2000. Упитанные есть. А есть хуты? Есть. Пастухи видят ангела, звезду, вот, и ангелов явившихся, и сообщающих о рождении Христа. Вот сейчас мы заходим в храм не древний, но очень красивый фрески. Правый престол в честь целителя Пантелеимона, вот, и левый престол посвящен архангелам Михаилу, Гавриилу и всем небесным силам. Субтитры сделал DimaTorzok.
აი ყოველივე მოგვეცეს მარტის ხან. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დღეს ამ მოვლენას ჩვენს ყოველდღიურში რომ ვიცხოვრებთ ერთ-ერთი ესეთ გრანდიოზულ საქმეს ჩვენს პირად ცხოვრებაში და ასევე ჩვენი ახლობლებისთვის და გისურვებთ ამას, რომ დაბრუნდებით შენ, ვიყოთ სულიერად ამაღლებულები და უკვე ჩვენი სულიერი მდგომარეობა განსხვავდებოდეს ჩამოსვლასა და წასვლის დროს, ხო? გაიხარეთ, როცავთ გაგოთქვით და მშვიდობას გისურვებთ. ეს სამი დიდი მდგომარეობის ცნება მასწავლებელი მასწავლებლების ეკლესიისა, მასწავლებელზე დგას ჩვენი დღევანდელი ეკლესია, ცივიტანის ბურჯები არიან. და მათ შორის არის გრიგორი თესმეტყველი და ჩვენ ყავს ჯგუფში გრიგორი და მიულოცე. ჩვენ გრიგორის პრაზნიკს. ზოვნე გრიგორი ფაგასლავა. პრაზნიკა მას. ეკლესია ააგო. დღეისათვის ეკლესიის შენობა, შენობის დიდი ნაწილი მიწის ქვეშაა მოქცეული. ზედა ნაწილი კი მთლიანად დაინგრა. მიწის ქვეშა ეკლესია დღესაც მოქმედია. წყლის თაველზე 2000 სკოვანი ზეთის ხილი ხეები ხარობს. ეს უკვე არის. აგე. Ну вот, посмотрите, пожалуйста. Дальше, да, не вот это левое, тоже оно очень древнее, но вот еще дальше, широкая крона, прямо перед нами. Это монастырь подвойный, главный Савва, еще вот его личные вещи, здесь любовь.